გამარჯობა. თქვენთვის ალბათ უკითხავთ, რატომ იბრძოლა საქართველოს გასული საუკუნის 80-იანი წლების ბოლოს საბჭოთა კავშირის დანგრევისათვის, თავისუფლებისათვის პირველ ყოვლისა. ხომ ისედაც აღმოჩნდა რომ საბჭოთა კავშირი ინგრეოდა 90-იანი წლების დასაწყისშივე 91 წლის დეკემბრის მიწურულს გამოცხადდა, რომ საბჭოთა კავშირი აღარ არსებობს. ეს კითხვა გულახდილებით თუ ვიქნებით, სულელურია. არავინ 80-იანი წლების მიწურულს, მაგალითად 88 წელს, როცა ძალიან დიდი დემონსტრაცია იყო თბილისის ცენტრში რუსთაველის გამზირზე, შიმშილობაც გამოცხადდა 22 ნოემბერს ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის თაოსნობით და 29 ნოემბრამდე გაგრძელდა ეს შიმშილობა, ანუ სრული ერთი კვირა. არავინ მაშინ არ იცოდა, რომ საბჭოთა კავშირი ზუსტად 3 წელიწადში დაინგრეოდა. 99 წელზეც ვილაპარაკოთ. არავინ არ იცოდა, ბუნებრივია, აპრილის 9-ში, რომ საბჭოთა კავშირი 2 წელიწად ნახევარში დაახლოებით აღარ იარსებებდა. ამიტომ ჩვენ მიგვაჩნდა მაშინ, რომ ბრძოლას აზრი აქვს. და მეცაც გეტყვით, ბრძოლას აზრი მართლაც ჰქონდა, იმიტომ რომ ჩვენ ხონჩით კი არ მოგვართვეს თავისუფლება და დამოუკიდებლობა, ჩვენი სახელმწიფო. არამედ ეს ჩვენი სახელმწიფო ჩვენ მოვიპოვეთ, გამოვიობეთ, გამოვიბრძოლეთ. და მართლაც სუვერენულ დამოუკიდებელ სახელმწიფოდ შევიქენით და სასუვერენო სახელმწიფო გავხდით. მიუხედავად იმისა, რომ უკვე შემდგომ ძალიან ბევრი შეცდომა დაუშვით, რა საკვირველია, თუმცა შეცდომათა 99% ჩემი აზრით მაინც იყო არა იმდენად ჩვენი ბრალი, რამდენადაც თავსმოხვეული, მათ შორის რუსი ქართველების ან ქართულგვარიანი რუსების გადაწყვეტილებები იყო, რომლებმაც ჩვენ უკან დაგვხია. ამაზე სხვა დროს ვილაპარაკოთ. ახლა ვილაპარაკოთ სხვა თემაზე. ჩვენ ვიბრძოლეთ თავისუფლებისთვის და ხონჩით თავისუფლება არ მიგვიღია, მაგალითად ხონჩით მიართვეს თავისუფლება, რომელი სახელმწიფო დავასახელოთ ყოფილი საბჭოთა კავშირის რესპუბლიკებიდან. მაგალითად ყაზახეთს არა, უფრო ყირგიზეთს, უფრო ყაზახეთში კიდე იყო გამოსვლები 80-იანებში. მაგალითად ტაჯიკეთს ან თურქმენეთს. ძლავრი სახელმწიფოებიაო, მაგრამ სუვერენობის ხარისხი მათი დამაკმაყოფილებელი არის კი? არ არის დამაკმაყოფილებელი. ჩვენ ვიბრძოლეთ დამოუკიდებლობისთვის და საერთოდ სისულელეა და არასწორია მსხვერპლის დადანაშაულება იმაში, რაც მოხდა 99 წლის 9 აპრილს. რასაკვირველია თავდამსხმელი, რასაკვირველია პროტების იმპერია, სიკვდილის იმპერია იყო დამნაშავე, რომელსაც განზრახული ჰქონდა და ესაჯა ქართველები სამაგალითოდ. ამიტომ მოდი ასეც დავსვათ კითხვა. პატრიარქმა რომ მოგვიწოდა, ჩადით ახლა და ვილოცოთ ერთად ქაშვეთის ტაძრის ეზოშიო. ჯერ ერთი ქაშვეთის, თვლად გულახდილებით თუ ვიქნებით, ქაშვეთის ტაძრის ეზო როგორ დაიტევდა დაახლოებით 8000 დემონსტრანტს, მაგრამ ოკეი, თქვათ 1000 ჩავიდოდა და 1000 ილოცებდა. ვინ ამბობს იმას დაბეჯითებით, ვინ ამტკიცებს, რომ რუსები ქაშვეთის ტაძრის ეზოში არ ჩამოვიდოდნენ, მათ ხომ კვლავ ვიმეორებ, ჰქონდათ დავალება ამგვარი, აეჩეხათ და სამაგალითოდ დაესაჯათ ქართული საზოგადოება, რომელიც იყო გამოსული რუსთაველის გამზირზე. იქ სადაც წდება ჩვენი ბედი ყოველთვის ესე რომ ამბობთ ხოლმე. სადაც ახლაც ვგავართ, რამდენი წელია უკვე. რუსებს განზრახული ჰქონდათ და დავალება ჰქონდათ იმ ჯარისკაცებს, ოკუპანტებს. დავალების გამცემი იყო ეგრამაგის პასუხია და ვინაც არის ის მათ ახალგაზრდების განსაკუთრებით. გასაგონად ვიტყვი, გასაკვირველია საბჭოთა კავშირის ცენტრალური კომიტეტი, კომუნისტური პარტია, უმაღლესი პოლიტიკური ხელმძღვანელობა, თავდასხმის უწყება და ასე შემდეგ, მაგრამ უშუალოდ ადგილზე დავალების გამცემი იყო გენერალი როდიონოვი, რომელიც უკვე შემდგომ რუსეთის თავდასხმის მინისტრი გახდება. გენერალ როდიონოვის ზურგს უკან იდგა გენერალი ლებედი. 90-იანი წლებში უკვე შემდგომ პერიოდში. ანუ გენერალი ლებედი გახდება, ვინც არის ის მათ გასაგონად ვამბობ, რუსეთის პრეზიდენტობის კანდიდატი. და ვინ დაიწყებს მის დაფინანსებას? ვინ დააფინანსებს მას?
შუაშიაო ახლა რატომ ახსენებ რას გადაეკიდე ამ კაცო და სწორი მართებული შენიშვნა არის, მაგრამ გენერალ ლებედს დააფინანსებს იმხანად უკვე მილიარდერი ბიზინა ივანიშვილი. ლებედი კანდიდატურას მოხსნის ელცინის სასარგებლოდ, ელცინს დაუჭერს მხარს, მაგრამ კითხვა ამგვარად უნდა დავსვათ. რა? ბიზინა ივანიშვილმა 90-იანი წლების შუა პერიოდში არ იცოდა, რომ ლებედი იყო ერთ-ერთი მთავარი ორგანიზატორი 99 წელს 9 აპრილს თბილისში დატრიალებული ტრაგედიისა? აჩეხვისა? ცხადია იცოდა. მაგრამ ბიზინა როდის იყო, ამდენიც არ უნდა იბაქიბუქოს და ასე წარმოიჩინოს საკუთარი თავი, როდის იყო განა ბიზინა საქართველოს თავისუფლების სადარაჯოზე 91 წელს ვიხსენებ მე ძალიან ხშირად და ახლაც გავიხსენებ თქვენის ნებართვით. 91 წელს 31 მარტს სრულიად საქართველოში აფხაზეთის ჩათვლით ზვიად გამსახურდიას ინიციატივით ჩატარდა რეფერენდუმი. კითხვა იყო მარტივი. თანახმა ხართ თუ არა აღდგეს საქართველოს დამოუკიდებლობა 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე. ბიზინა ივანიშვილი იმხანად არის მოსკოვში. უკვე აქვს ძალიან ბევრი ფული. მას შეუძლია არა მარტო ბილეთის აღება და გამოგზავრება მოსკოვიდან თბილისისაკენ თბილისში. არამედ ჩარტერული რეისით საკუთარი თვითმფრინავით გამოგზავრებაც კი შეუძლია, მეთქი ასე ვიყი, მოკლედ ბევრი ფული აქვს. გავიმეოროთ ის კითხვა, რაც არაერთხელ დამისვამს. ბიზინა ივანიშვილმა, მოდი სხვა ინტერპრეტაციით შეიწუხა თავი. თბილისში ჩამოვიდა თუ არა, დახვდა თუ არა მას ესკორტი თბილისის აეროპორტში, გაემგზავრა თუ არა თბილისიდან საჩხერეში, საჩხერიდან გაემგზავრა თუ არა ჭორვილაში, საკუთარ სახლში, სადაც ის რეგისტრირებული იყო როგორც ამომრჩეველი ჭორვილაში. იქიდან მივიდა თუ არა მაღალი ალბათობით სკოლაში, სადაც გახსნილი იქნებოდა ჭორვილის სკოლაში საარჩევნო უბანი და შემოხაზა თუ არა პასუხი დიახ. თანახმა ვარ, რომ საქართველო გახდეს დამოუკიდებელი ქვეყანა. არ გაუკეთებია ბიზინა ივანიშვილს. ბიზინა ივანიშვილი არასოდეს არ ყოფილა საქართველოს დამოუკიდებლობის სადარაჯოზე. დამოუკიდებლობის სადარაჯოზე კი არა. სადარაჯოზე ბევრი არ ყოფილა. მაგრამ ბევრმა დამოუკიდებლობას მისცა ხმა მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა სულაც არ ეგონათ იმხანად მოქალაქეებს, რომ საქართველო განთავისუფლებოდა. ბიზინა ივანიშვილი არათუ სადარაჯოზე არ ყოფილა, არამედ საქართველოს დამოუკიდებლობის მტერი იყო მეთქი. ამის თქმას ვცდილობ ამას ვამბობ. 90-იანი წლებში, როდესაც საბჭოთა კავშირი დაინგრა 91 წლის მიწურულს და ყველა რესპუბლიკა განთავისუფლდა, ერთგვარად დაირღვა საერთაშორისო ის წესრიგი, რომელიც ჩამოყალიბებული იყო მანამდე 95 კი არა, ამდენი გამოდის 45 წლიდან მოკლედ. მეორე მსოფლიო ომის დასასრულიდან არსებული მსოფლიო წესრიგი. 45-46 წელია გასული მას შემდეგ. საბჭოთა კავშირმა დაიწყო განა არა კუდის მოქნევა განსაკუთრებით საბჭოთა კავშირის ოფიციალურად დანგრევის შემდეგ და ბევრ ეთნოკონფლიქტს შეუწყო ხელი. მაგრამ ისე როგორც იქნებს ახლა რუსეთი კუდს და ცდილობს რომ შეეწინააღმდეგოს საკუთარივე დანგრევას და შეინარჩუნოს გავლენის სფეროები, მაშინ საბჭოთა კავშირსაც კი მაშინ არ მოუქნევია ისე კუდი. წინააღმდეგობა კგბ-მ გასწია, უკვე შემდგომ ძალიან ბევრი პროვოკაციაც დაგეგმა, განა არა, მაგრამ მაშინ გვარიანად სუსტი იყო მიწურულის საბჭოთა კავშირი. ახლა თქვენის ნებართვით ვისაუბროთ დღევანდელ მსოფლიო წესრიგზე და უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, აღვნიშნოთ ის, რომ მსოფლიო წესრიგი აღარ არსებობს. ყოველგვარი დამალვის, ილუზიის გარეშე უნდა ვთქვათ, ხმამაღლა უნდა ვთქვათ, რომ საერთაშორისო წესრიგი, რომელიც ჩამოყალიბდა 45 წელს, რეალურად დასრულებულია, ის აღარ ფუნქციონირებს, ის აღარ მუშაობს, ვეღარ მუშაობს, უამრავი მიზეზის, უამრავი ფაქტორის, უამრავი მსოფლიო მოვლენისა და გამო.
ის ვინც ამ წესრიგზე თუ იმ წესრიგზე აპელირებს და ამახვილებს ყურადღებას და ამბობს რომ ისიც რა არის აუცილებელი რომ რაღაც სოფლიოს წესრიგს დაუბრუნდეთ ჩვენ ის ან იტყუება ან რეალობას ვერ ხედავს ან რეალობას ვერ აღიქვამს ასე უფრო სწორია ალბათ რეალურად ეს წესრიგი აკითხარით შეიქმნა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ შეერთებული შტატების პირველ ყოვლისა ძალით თუ ძალისხმევით და დასავლური ცივილიზაციის სახელმწიფოების ფასეულობების სრული ჩამოყალიბებით. აგრეთვე ერთგვარად გაეროს ჩარჩოებში გაეროსი რომელიც ფუნქცია დაკარგული იყო ყოველთვის ჩემი აზრით, მაგრამ ახლა განსაკუთრებით ფუნქცია დაკარგული და საერთოდაც დასანგრევი ორგანიზაციაა. თუნდაც იმიტომ რომ უშიშროების საბჭოში გაეროში ვეტოს უფლება აქვს მის მუდმივ წევრს იმიტომ რომ მეორე მსოფლიო ომში გამარჯვებული სახელმწიფოა ერთ-ერთი რუსეთს საბჭოთა კავშირის მემკვიდრეს 40-იანი წლების მიწურულს და 50-იანი წლების დასაწყისში შეიქმნა ნატო და ევროკავშირი. ეს ნატო და ევროკავშირის გვარიანად დასუსტებულები არიან. მე კი მაქვს სურვილი რომ ერთიც და მეორეც გადარჩეს, მაგრამ ალბათ მაინც სხვა კონფიგურაციით გადარჩება. ან სხვა გვარად მოქმედი იქნება უკვე შემდგომ პერიოდში. სხვა ფუნქცია მოვალეობების, მისიების დაევალებათ თუ მაინც და მაინც ამ სახელწოდებებით გადარჩება ან ერთი ან მეორე სივრცე. თუმცა ალბათობა იმისა რომ დაინგრეს და სხვა რამ ჩამოყალიბდეს მათ ბაზაზე მაგალითად პორტუგალია სულაც აღარ იყოს ნატოს წევრი პირობითად პორტუგალია და უნგრეთი გავიდეს ევროკავშირიდან ამის ალბათობა მაღალია არ მგონია გულახდილად გეტყვით რომ უნგრეთი გავიდეს იმიტომ რომ უნგრეთში ეს რუსების ერთგვარი მოკავშირე ტროას ცხენი ორბანი მაღალზე მაღალი ალბათობით დამარცხდება მიმდინარე წელს არჩევნებში სოფლიო წესრიგი როდის მოკვდაო ვინმე იტყვის ვინმე იკითხავს სოფლიო წესრიგი მოკვდა 2001 ყოვლისა მოკვდა 2008 წელს როდესაც რუსეთი თავს დაესხა საქართველოს და მისი ორი ტერიტორია არ მიისაკუთრა ასე პირდაპირ დე იურე მნიშვნელობით მაგრამ დამოუკიდებელ სახელმწიფოებად აღიარა და თქვა რომ მე ძალით შემიძლია შევცვალო ესა თუ ის სახელმწიფო აბა თუ იმ სახელმწიფოს საზღვრები ის საზღვრები მათ შორის რომლებიც მე თვითონვე თავადვე ვაღიარე 90-იანი წლების დასაწყისში. ინტერნეტში ვრცელდება საქართველოს არ ეხება ვიდეო პუტინისა თუ არ ვწდები ლიუბიმოვს აძლევს ინტერვიუს 2000-იანი წლების დასაწყისია და იქ ამბობს ეს შლეგი ლიდერი რომ რას ლაპარაკობთ მე რავითარ შემთხვევაში არა ვარ მომხრე რომ ყირიმი რუსეთის შემადგენლობაში შევიდესო. საკუთარი თავი უარყო პუტინმა გარკვეული პერიოდის შემდეგ განსაკუთრებით 2022 წელს, მაგრამ 2014 წელს ყირიმის ანექსიით კიდევ ერთხელ დაირღვა სოფლიო წესრიგი. 2008 წელს მიუბრუნდებით თქვენის ნებართვით სოფლიო წესრიგი რომ დაირღვა და რუსეთს ხახვივით რომ შერჩა საქართველოში დატრიალებული ამბავი, ამის მადასტურებელი არის 2009 წლის მარტი, როდესაც პრეზიდენტმა ობამამ და ობამა და მერკელი არიან თავარდამნაშავეები იმაში, რაც უკვე შემდგომ მოხდება მსოფლიოში. პრეზიდენტმა ობამამ მიიღო განაცხადება რუსეთთან პოლიტიკის გადატვირთვის თაობაზე და აკი ამიტომაც სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონს გაატანა მეთქი ასე ვიტყვი გადატვირთვის რეზეტის უფრო ზუსტი რომ იყო ღილაკი მოწყობილობა და ზედღილაკი და სიმბოლურად თითები დააჭირეს ლავროვმა კალანტაროვმა და ჰილარი კლინტონმა. შეცდომა კი არა, დანაშაული იყო საქართველოს, დანაშაული იყო მსოფლიო წესრიგის და ცივილიზებული სამყაროს წინააღმდეგ. საერთოდ მერკელმა ევროპაში და ობამამ შეერთებულ შტატებში უზარმაზარი უარყოფითი როლი ითამაშეს იმაში, რაც უკვე შემდგომ მოხდება 2014 წელს. სწორედ ობამამ თქვა და ეს ირკვევა, ბოლო პერიოდია გაირკვა, რომ უკრაინას არ უნდა ეომა ყირიმისათვის და დაეთმო, იმიტომ რომ გარკვეულ სანქციებს დააწესებდა დასავლეთი და ამის შედეგად პუტინის რუსეთი უკან დაიხევდა, რაც კვლავ ვიმეორებ აღმოჩნდა ტყუილი. 2008 წლის შედეგია 2014 წელი და 2014 წლის დუმილის შედეგია 2022 წელი, რაშიც ვართ ახლა და რამაც განაპირობა უზარმაზარი ის კატაკლიზმები, რომლებიც მთელ მსოფლიოშია და ახლა ჩვენ ცხოვრობთ არ გაგიგვირდებათ თუ ამას ვიტყვი, სწორედაც რომ ქაოსის პერიოდში.
ერთმა სახელმწიფო მეორე სახელმწიფოს წაართვა ტერიტორია. მე რომ მკითხო, ამაზე ნაკლებად ლაპარაკობენ. რუსეთმა მანამდეც დაარღვია 90-იანებშიც საქართველოსთან მიმართებაში. რა საკვირველია. სოფლიო წესრიგი და უშუალოდ რუსეთში, კონკრეტულად ჩეჩნეთში რაც ჩაიდინა, ესეც სოფლიო წესრიგის დარღვევა იყო. 90-იანებში მოდი შევხვდი ასე. რუსეთმა ჩაიდინა საქართველოს წინააღმდეგ ეთნიკური წმენდა. საქართველოს რო ხელისუფლება ხავდეს, ნორმალური კი არა, საერთოდ ხელისუფლება რო ხავდეს, ქართული ხელისუფლება. ეს ქართული ხელისუფლება უთუოდ გამოიყენებდა ამ ძალიან მძიმე ვითარებას დღევანდელ მსოფლიოში, საინტერესო ვითარებას ამავდროულად და საქართველოს მიაბამდა, საქართველოს кейს მიაბამდა უკრაინის кейს და იტყოდა რომ 90-იანი წლების დასაწყისში ჩვენთან მიმართებაშიც ჩატარდა ეთნიკური წმენდა გენოციდი და ამის მადასტურებელი სხვადასხვის მარტო განცხადება კი არ იქნებოდა გაკეთებული რომელიმე ნორმალური ხელისუფალის მიერ, არამედ ეუთოს 3 გადაწყვეტილება ლისაბონის, ბუდაპეშტისა და სტამბოლის. ამ 3 გადაწყვეტილების დროს ითქვა და რუსეთმაც მოაწერა ამას ხელი, რომ რუსეთმა მოხდა ეთნიკური წმენდა უპირატესად ქართველების წინააღმდეგ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი სამართლებრივი აქტი იქნებოდა სხვათა შორის. თუ ჩვენ მივებმებოდით უკრაინის кейსს, მათ შორის რეპარაციების, ფინანსური კომპენსაციების და ასე შემდეგ კუთხით თუ თვალსაზრისით, მაგრამ ჩვენ ხელისუფლება არ გვყავს. ჩვენ გვყავს წანაზარდი ან დანამატი რუსეთის ფედერაციისა. დაიკრძალა რეალურად სოფლიო წესრიგი, საერთაშორისო სამართალი და სოფლიო წესრიგი 2008-ში, 14-ში და 22-ში განსაკუთრებით და გენოციდი ნიშნები კი არ არის უკრაინაში. გენოციდია რეალურად უკრაინაში, როდესაც სწორედ ეთნიკური ნიშნით ადამიანებს ხოცავენ, ბავშვები გაიტაცა. რის გამოც ხააგის სასამართლოს მიერ დადებული პირია, პუტინი კიდევ ერთ სხვა პირთან ერთად 25,000 ბავშვია გატაცებული. რუსეთის სიღრმეში უკრაინელი ბავშვები, რომლებსაც რუსები ასე ამბობენ, რომ უნდა შეუცვალონ ეროვნება. ისინი უკრაინელებად კი არა, რუსებად უნდა გაიზარდონ, გოგო ბიჭები, ბავშვები. ახლა უკვე ალბათ ბევრი მათგანი დიდი არასწორი სიტყვა 10 წელს გადაცილებულია, თუმცა არიან 5-6 7 წლის ბავშვები, 4 წლის ბავშვები. პუტინისტური რუსეთი არის აგრესიული რევანშისტური სივრცის ერთ-ერთი მთავარი ღერძი. სხვა ღერძებიც ახავს ამ რევანშისტულ სივრცეს. რასაკვირველია ჩინეთი და რასაკვირველია ირანი, რომელიც რეჟიმის გარკვეულზე მაღალი ალბათობით დაემხობა. ამიტომ არის კარგი ის რაც ხდება დღეს ირანში. სხვერპლი რასაკვირველი არის, მძიმე ამბებია რასაკვირველია, 40-მდე ადამიანი დაიღუპა, ბევრი ქალაქი გადავიდა მეამბოხეთა კონტროლ ქვეშ. ირანის ხელისუფლება ამ კრიზისს ვერ უძლებს, არის უამრავი წინაპირობა. ამერიკის შეერთებული შტატები ან ჩაერევა, ან არ ჩაერევა, შესაძლოა ის რაც თქვა ტრამპმა იყოს მხოლოდ და მხოლოდ დაქადნება, ან დამუქრება და შეერთებული შტატებმა არ მიიღოს გადაწყვეტილება ირანში ჩარევის თაობაზე, ან ისეთივე ჩარევის თაობაზე, როგორც ჩაერევა შეერთებული შტატები ვენესუელაში. მაგრამ დამოუკიდებლად იმისა, როგორ განვითარდება მოვლენები, უნდა ვთქვათ, რომ აიათოლების რეჟიმი დასუსტდა და მაღალზე ან გარკვეულზე მაღალი ალბათობით დაემხობა აიათოლების რეჟიმი. ეს არ ნიშნავს იმას, რომ დაწდება ვითარება ირანში მყისიერად, მაგრამ და საერთაშორისო პარტნიორები ალბათ მაინც მოახერხებენ საერთაშორისო თანამეგობრობა, ალბათ მაინც მოახერხებს ბროტების ამ ღერძის ჩამოქცევას და მერე ირანის ნორმალურ რელსებზე გადაყვანას, მათ შორის შესაძლოა პირდაპირ ამერიკული მმართველობითაც თუ ამერიკა ჩაერევა გარკვეული მოვლენების პროცესების შემდეგ და ტრამპი აღასრულებს იმ მუქარას, რომლითაც ის გამოირჩა რამდენიმე ხნის წინ. მეორე ღერძი და უფრო რთული და ყველაზე რთული, რასაკვირველი რუსეთზე ბევრად რთული, ეს არის ღერძი ნელა მოქმედი, ნელა და მახრჩოველა გველივით მოქმედი ჩინეთისა, ასე ღიად ჩინეთთან დაპირისპირება შეერთებულ შტატებს და ცივილიზებულ სამყაროს არ გამოუვა, ვიტყვი ასე. ეს ღერძი ან ღერძები, რომ ვიცოდეთ, მაინც არც ცემს პატივს, არც საზღვრებს,
არც სუვერენიტეტს, არც კონკრეტულ ადამიანის ნებას, ადამიანის თავისუფლებას ებრძვის. მათთვის არის მსოფლიო, ასე უნდა გითხრათ, ნადავლი. რომელსაც მოცემულ ეტაპზე მოგწონთ თუ არ მოგწონთ უპირისპირდება სწორედაც რომ ტრამპის ამერიკა. ახლა ისმის კითხვა არის თუ არა ტრამპი უხეშია, არავინ გაბათობს. არის თუ არა ტრამპი უხეში და არასტანდარტულია, არავინ გაბათობს. მაგრამ ერთი რამ ცხადია, ტრამპის შეერთებული შტატები არ აპირებს რომ დაუთმოს ამ ბროტების ღერძებს პეკინს, თეირანს და მოსკოვს და თეირანს და კიდე სხვა ღერძებიც არის დასაკვირველი ჩრდილოეთ კორეაზე შეგვიძლია ვისაუბროთ, თუმცა რამდენიმე პატარა ღერძუკა ჩამოინგრა ვენესუელა პრაქტიკულად ჩამონგრეულია. ამერიკა ამბობს, რომ წესრიგს ვერ ააშენებენ სუსტები. წესრიგს ააშენებენ, ან ახალ წესრიგს შექმნიან მხოლოდ და მხოლოდ ძლიერები, უხეში ძალის მფლობელები და რაღა ისინი მიპირისპირდებიან მე უხეში ძალით, უმრავლეს შემთხვევაში, მეც არ ჩამორჩები მათ და მეც უხეში ძალით დაუპირისპირდები. აქ რაშუაშია ახლა გრენლანდიის ხსენება და აქედან გამომდინარე უნდა ვთქვათ გრენლანდიაზე, რომ თუ ევროპა და კონკრეტულად დანია ვერ გაისიგრძეგანებს იმას, რომ გრენლანდია სჭირდება მათ შორის რუსეთს და ჩინეთს, ამერიკის შეერთებული შტატები ძალით კი არ შევა, მაგრამ მუდმივად გააკეთებს, განახორციელებს ამ ფუშინგს და აუხსნის, რომ სასარგებლო წიაღისეული არსებული კუნძულ გრენლანდიაზე სჭირდება მას კონკრეტულად შეერთებულ შტატებს და ცივილიზებულ სამყაროს დანიის ჩათვლით. და თუ ახლა შეერთებული შტატები არ იქნება უფრო მსუყეთ წარმოდგენილი გრენლანდიაში, ხვალზეგ რბილად და თბილად გრენლანდიის სასარგებლო წიაღისეულით ისარგებლებს ჩინეთი პირველ ყოვლისა და რუსეთი სასაკვირველია და არქტიკაზეც არქტიკის დაპყრობაზე თუ ათვისებაზე უფრო ზუსტი რომ იყო აღარაფერს ვიტყვი აქედან გამომდინარე მე მგონია რომ არავით არის დაოკუპაცია გრენლანდიის არ მოხდება. უბრალოდ გრენლანდია და დანია, კონკრეტულად ასე ვიტყვი და ევროპა უფრო პროამერიკული გახდება გარკვეული კატაკლიზმების, გარკვეული პერიოდების გავლის შემდეგ გაისიგრძეგანებენ რა, რომ ამერიკა არის თავარი უსაფრთხოების, მათივე უსაფრთხოების გარანტია, რომ ვიცოდეთ მაინც. გადავიდეთ ახლა თქვენი ნებართვით პროგნოზებზე. ირანი კვლავ ვიმეორებ, იმ ფორმით, რა ფორმითაც ის არსებობს, ირანი აღარ იარსებებს გარკვეული პერიოდის შემდეგ. ჩემი აზრით, მალევე თუ ვცდები გარკვეული პერიოდის შემდეგ. ირანი რასაკვირველია, სრულ უარს იტყვის ბირთვულ პროგრამაზე, თავის ბირთვულ პროგრამაზე, ისე რომ 20-25-30 წლის შემდეგ მასთან ბირთვულ პროგრამასთან მიბრუნების სურვილიც კი არ ეკნება. შესაძლებლობაზე რომ აღარაფერი ვთქვათ. ეს რეგიონული კონფლიქტია. ამ რეგიონულ კონფლიქტში თავისი მსუყე სიტყვის თქმა შეიძლება რასაკვირველია ისრაელს, როგორც თქვა კიდეც. არავით არის ეგრა მაგის პასუხია. პირველ ყოვლისა ამერიკელების ძალისხმევით, არავით არის თურქეთ, ჩემი აზრით. თურქეთ ისრაელის დაპირისპირება ჩემი მოსაზრებით არ მოხდება. ბარები ვიტყვი. კუბაზე ვიტყოდი ორ სიტყვას, მაგრამ კუბა საბოლოო ჯამში ერთი პატარა სახელმწიფოა, რომელშიც ამერიკელთა კარგი კონოტაციით ექსპანსია გარდაუვალია. შეგვიძლია სხვაზეც ვილაპარაკოთ, მაგალითად ჩრდილოეთ კორეა დღეს არ იკვეთება ჩრდილოეთ კორეაში როგორ შეიძლება განვითარდეს პრობლემები, მაგრამ გარკვეული პერიოდის შემდეგ თუ ეს პოლიტიკა გაგრძელდა გარკვეული პერიოდის შემდეგ ეს ქვეყანა შეიძლება ძალიან აქტიური თუ აქტუალური გახდეს. დასაკვირველია პირველ ყოვლისა ვგულისხმობ შესაძლო სულაც არ გამოსარიცხ კონფლიქტს სამხრეთ კორეასა და ჩრდილოეთ კორეას შორის არ დაგავიწყეთ რომ სამხრეთ კორეაში ამერიკელები არიან სუხეთ წარმოდგენილი სამხედრო ბაზის სახით. იაპონია ჩინეთზე არაფერს არ ვიტყვი, ჩემი მოსაზრებით კონფლიქტამდე ეს ყველაფერი არ მივა. ეხლა რა გამოსავალი არსებობს პატარა ქვეყნებისათვის? პირველ ყოვლისა დასაკვირველია ვგულისხმობ საქართველოს. თუ ვინმეს გონია, რომ ბიზინა ივანიშვილის ჩუმად ყოფნა, ბიზინა ივალიშვილის საქართველოს ჩუმად ყოფნა არის ჩვენთვის გამოსავალი, ეს ვინმე რასაკვირველია ცდება. ახალი მსოფლიო წესრიგი ჩამოყალიბდება, მაგრამ ჩვენ შეიძლება აღმოვჩნდეთ რკინის ფარდა თუ დაეშვება, მაინც და მაინც თუ ამ ტერმინები თუ დავილაპარაკო, რკინის ფარდა რომ დაეშვება, ჩვენ რკინის ფარდის მიღმა, უბრალოდ რუსეთის მხარეს შეიძლება აღმო, პოროტების ღერძების მხარეს შეიძლება
აღმოჩნდეთ ისინი დასუსტებულები იქნებიან, მაგრამ გამქრალები სულაც არ იქნებიან და თავის ნაჭერებს ამ დიდი ტორტიდან ნაჭრების წაღებას რასაკვირველია ეცდებიან. ვინც ახლა ჩუბად არის ის ბუნებრივად მოხდება რკინის ფარდის რუსეთის მიღმა რუსეთის მხარეს. საქართველოს შესაბამისად მოხდება თუ ქართულმა საზოგადოებამ არ იმძლავრა და ქართული საზოგადოება იმძლავრებს რომ ბევრი თქვენგანი მithkvis და მეც გეთანხმებით იმძლავრებს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ხელისუფლებას იყოს ადეკვატური მძლავრი. რკინის ფარდა ყველა არ ვახსენებ 90-იანი წლების დასაწყისში რკინის ფარდას როგორც ასეთი შემოიფშვა და დაინგრა ხო თითქოს. დამოუკიდებლობა მიიღო ასე მაგალითად ხსენებულმა ყირგიზეთმა. თუ გახსოვთ იდეოლოგიის დასაწყისში მე ვთქვი განა დამოუკიდებლობის ხარისხი მისი დამაკმაყოფილებელი იყო და არის. ჩვენც თუ მოგცემენ, მოგვიგდებენ, ბოდიში ამ სიტყვისთვის დამოუკიდებლობას, ჩვენი დამოუკიდებლობა ისეთივე მყიფე იქნება, როგორც ახლა არის, რას გადავეკიდე ამ ყირგიზეთს, ყირგიზეთის დამოუკიდებლობა. ამიტომ პოლიტიკა ჩუბად ვიყო, კურდღელივით ვიყო, არის გაუმართლებელი პოლიტიკა. რეალურად სოფლიო ახლა იბადება ხმაურით და ამ ხმაურს უნდა ახვე. ხმაუწყო, ასე ვიტყვი. და მოხდე იმ ხარეს დააფიქსირო შენი პოზიცია, არავინ ომში ჩართვას ასაკვირველი არ გთხოვს, რომელიც აუცილებლად გაიმარჯვებს. აუცილებლად გაიმარჯვებს, ახლა უფრო კონკრეტულადაც ვიტყვი. ტრამპის გაგიკვირდებათ და ამერიკა. და ტრამპის ამერიკასთან მიბმული შესაძლოა დაშლილი იბოდიშებთ. მაგრამ ევროპაც, ანუ ცივილიზებული სამყარო. ამიტომ კითხვა ბოროტების იმპერიის რღვევა ავტომატურად გაანთავისუფლებს თუ არა საქართველოს გასაპასუხოა ასე. არა, ბოროტების იმპერიის რღვევა ავტომატურად არავის არ გაანთავისუფლებს და ჩვენ მოხვდებით რუსეთის დასუსტებულ რუსეთთან. კიდევ უფრო უარესია, მეთქი ასე ვიტყვი, არა, კიდევ უფრო უარესი არ არის. რუსეთი ნებისმიერ შემთხვევაში სუსტი თუ ძლიერი ჩვენთან, თუ იქნება მსუხეთ წარმოდგენილი, არის ჩვენთვის უარესი და უარესთა შორის უარესი. როდესაც იმპერია იგრევა, თავისუფლება თავისით მოდის. მოდის, ყირგიზეთში მივიდა. საბჭოთა კავშირის იმპერია დაიგრა, მაგრამ ისტორია რეალურად სხვა რამესაც გვასწავლის. საქართველოს დამოუკიდებლობა მიიღო 90-იან წლებში არა მხოლოდ იმიტომ, რომ მოსკოვი დასუსტდა. ჩვენის მივიღეთ ბრძოლით და ასე გეტყვით, ფასის გადახდით. დღეს პუტინისტური იმპერია რომც ჩამოიშალოს, ქაოსი ავტომატურად თავისუფლებას არ ნიშნავს. ქაოსი ნიშნავს ერთგვარ ვაკუუმს, თუ გნებავთ ასე ვიტყვი. და ვაკუუმს კი ყოველთვის ავსებს ის, ვინც მზად არის იმ მომენტისათვის და თუ საქართველოს ამ მომენტს მოუმზადებელი შეხვდება, ვაკუუმს ისევ რუსული ჩექმა, რუსული სივრცე, რუსეთი როგორც სახელმწიფო ის შეავსებს. ჩვენს ქვეყანაში არსებულ ჩამოყალიბებულ ვაკუუმს. ყოველგვარი დანარჩენი მსჯელობანი რომ აი საქართველოს შუა დერეფნის ქვეყანაა და ასე შემდეგ ვართ შუა დერეფნის ქვეყანა განა არა, მაგრამ ჩვენი მისია ფუნქცია უნდა გამოკვეთოთ, ისე გავხდებით თუ ვართ უკვე. შიხია შუა დერეფანში, როგორც დაგიბარებიათ. და თავისუფლების სწორი კონოტაციით და ხარისხი, მაღალი ხარისხი ჩვენ დავკარგავთ თუ მიზიდა ივანიშვილს. ავყვებით. 29 წუთიანი, 30 წუთიანი ვიდეო ბლოგი გამომივიდა, გიმოდიშებთ. გამარჯვებას და წარმატებას გისურვებთ. ნახვამდის.